შენ საქმეს მიხედე და მე გავა ჩვენი აქტივისტი გახდებით დათო მე მინდა გითხრათ ერთი რამ ბატონო უგზარ დათო გაჩეჩილაძე არის ადამიანი საოცარი კაცი რომელმაც მოიგონა და დაარსა ფონდი ქუჩაში შეიძლება შეგხვდეთ ადამიანი რომელიც ზის და აქვს ბუტერბროტები და ვისაც შია ნირთვას ეს გზა ის მშობლის ტაძართან მიმიღვანს ეს ვარნამის ქუჩა ეს გზა ტაძართან არ მიგიყვანს მაგნის იაგზა თუ კი ტაძართან არ მიმიღვანს ამ გზას ღვთისმშობლის ტაძრამდე არც ჩვენ მივყავართ, თუმცა გზა ყაზბეგის 20 ნომერში მადლიანი იდეასთან ნამდვილად მიგვიყვანს. და ალბათ მხოლოდ ამიტომაც კი შეიძლება ამ ქუჩას არსებობის გამართლება ქონდეს. ეს პოეტი დავით გაჩეჩილაძეა. პოლიტიკური წარსულის მიუხედავად ამბობს, რომ პოლიტიკაში დაბრუნებას აღარ აპირებს, რადგან ძალაუფლების სიყვარულს სიყვარულზე ძალაუფლება არჩია. მოძრაობა გახდი მადლიანი დააპურე საქართველო მართლაც სახალხო მოძრაობა ჩვენ აქციის მონაწილეა ყველა ის ადამიანი ვისაც უყვარს სიკეთის კეთება სიყვარული და სიკეთე იზალაა რომელიც აერთიანებს მას შემდეგ რაც მონაწილეობას მიიღებთ და მოიტანეთ საყვებს როგორც ამბაებმა მოიტანეს აუცილებლად უნდა გადაიღოთ ფოტო და მე მინდა რომ იმედის ტელევიზიას გამოვიწვიო პირველი გამოწვევა გავაკეთო ჩვენი კორესპონდენტი საქველმოქმედო აქციაში საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანები ჩაერთნენ რატი დურგლიშვილი ერთ-ერთი მათგანია დიდი სურვილი გამოვთქვი, რა თქმა უნდა მე. რომ მინდოდა რაღაცა წვრილი შემეტანა. შენ და გადაიღო ფოტო მაცივართან, აჭირო შენ სოციალურ ქსელში და მოუწოდე შენს მეგობრებს, რომ ისინი შეერთონ. დიდი სიამოვნებით. შემოგვიერთდით, მართლა შემოგვიერთდით, ეს ნამდვილად კარგი საქმეა. სოციალური მაცივრის კარები დღეს გორის რაიონის სოფელ კარალეთში მცხოვრები ოჯახისთვის გაიღო. თეა დუაშვილი სამცირეწლოვან შვილს უკიდურეს გაჭირვებაში ზრდის. ერთი კვირის წინ ისეთ სიტუაციაში ვიყავი, რომ მართლა არ მქონდა ბავშვებისთვის რამე ჭმია. Facebook-ზე დავინახე, რომ მაცივრები იყო და ხალხი გაჭირებული ხალხი პურს იღებდა და პირველ რიგში მოვიწონე ეს. მე დავიმეგობრე ბატონი დავითი და მივწერე, რომ გთხოვ ჩვენს გვესტუმრეთ მე. არც ჭურჭელი მქონდა არაფერი თუ კი რამის ხედავთ ეს კეთილი ხალხს მოკალენ. ჭირავთ ხედავ ამ ადამიანებს, რომლებსაც ღირსება აქვს ჩელახული და დაგვის ბუკერიდან ჭამენ. ესენი ჩვენი თანამოქალაქეები. ყოველგვარი კამერების გარეშე ძან ისე ყიდულობ ხოლმე მაღაზიაში ყურს, ყველს, ზეხს და ურიგებ. ერთ ჩვენია დღეს ეს მოხდა 31 იანვარს, ნახე რომ უბრალოდ ბევრი მქონდა და ვერ დავარიგე რა და დავაწყე. და იქვე პრინტერზე ამობეშტილი იქვე მაღაზიაში დავწერე ვისაც შეა შეარგოს ვისაც შეეძლოს დადოს და სურათი გადაუღე ღამის 2 საათიდან დილის 7 საათამდე იყო 502 გაზიარება სოციალურ ქსელში ძალიან მარტივია უნდა ავიღოთ ერთი თებში საჭმელი ამ ბუტერბროდი მიმართოთ ჩვენს უახლოეს მაღაზიას კვირაში ერთხელ მაინც ყველამ როეს გავაკეთოთ შიმშილს დავამარცხებთ და ვთხოვოთ მაღაზიას რომ აი აქ მოდი გააკეთე ეს მადლიანი კუთხერა და დადევი ერთი ლუკმა ვისაც არ ქონდეს იმან აიღოს რა მოხდა დათო ისთვი ვიღაცეებს უბრალოდ შეშურდათ მე არ ვიცი ესე ვინ არიან პოლიტიკოსები არიან თუ კრიმინალები მე ვიცი ერთი რამ ვიღაც ადამიანმა ვიღაც ადამიანთა ჯგუფმა ესე იგი მოვიდნენ დაარბიეს ჩამოხიეს პლაკატები ჩამოხიეს მაგიდა და რაც ყველაზე ცუდი არის საჭმელი რომელიც იყო ამ მაგიდაზე უბრალოდ უახლოეს ბუნკერში გადაყარეს ანუ შეერი ადამიანის გაკეთებული ეს გააკეთა კაცმა რას გაიგებოდა ახლა მაგას ვერ გეტყვი მაღაზიაში შევიდა არა ქუჩაში იდგეს ამასო ხალი ვერ გააკეთებდა ან არ გააკეთებდა ხო და მაინტერესებს რატო мотиваცია რა არ ვიცი აი არა ამამბავს ხესი რა თუ უნდა ისედაც რატო გააკეთა ეს ვინც გააკეთა ის არის ბოროტი ადამიანი და ამ მნიშვნელობა არ აქვს მის არც პარტიულობას არც ხეს და არც რელიგიას რა სულ ყველას გიწვნით ამ ის რა მიუხვდი შენი